კვირას 22 ოქტომბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში წმინდა სინოდის წერმღდელმთავრებთან და ტაძრის სამღვდელოებასთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და დალოცა მარტიაშვილების გვარი. ასევე წმინდა მეფის ვახტანგ გორგასლის სახელობის ინტერნატი. ჩვენ ძანარს ღმერთი მართლმადიდებელი ეკლესია ახსენებს ჩვენს დიდ წინაპარს აბრაამს და ლოტეს, რომელიც არის მაგალითი დიდი რწმენისა, დიდი იმედისა, ღვთის იმედისა. თქვენ იცით ბიბლიიდან, რომ აბრაამს არ ჰყავდა შვილი და მას უთხრეს, რომ ეყოლება შვილი და ეს შვილი რომ წამოიზარდა, ღმერთმა უბზანა, მსხვერპლად შეეწირა, წაიყვანა შესაწირავად, ღმერთმა აღმოაჩინა კრამი და ის იყო შეწირული. ამით გამოსცადა განსაცდელი ყოველ ადამიანს, გააჩნია და ჩვენ უნდა მტკიცედ ვიდგეთ სარწმუნოებაზე. სარწმუნოება ეს არის ჩვენი საფუძველი, ეს არის იმედი ჩვენი, ეს არის გადარჩენა ადამიანის. რამდენიმე დღის წინ ჩემთან იყო ერთი ადამიანი, მუსულმანი, და მან თქვა, რომ არსებობს სამი ქვეყანა, რომელიც განსაკუთრებით მადლმოსილია, მადლია გადმოსული წიგნების, წიგნებში სწერია მათ მუსულმანურ წიგნებში. ეს არის ხუმი, ეს არის ერაყი, ეს არის საქართველო. დიდება უყავს და მადლობა უყავს, რომ გაირჩია საქართველო. საქართველო არის ტახტი უფლისა და ჩვენ მადლობთ უფალს. დღეს ჩვენ მოცავთ ერთ გვარს, მარტიაშვილები, ღმერთმა დალოცოს, გააძლიეროს, გაამრავლოს, ბედნიერი გამყოფოს, და ასევე ქალაქ დედოფლის წყაროს წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის სახელობის სკოლა ინტერნატი ილოცება დღეს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ჩვენთან არს ღმერთი.